ცოტა ხნის წინ დასრულდა შეხვედრა მესამე სექტორთან. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი ესაუბრებოდა სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს და ამ შეხვედრის მთავარი განსახილველი საკითხი იყო უწყვეტი პროტესტი და 25 თებერვალი, რომლის შესახებაც საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია. სწორედ ამ დღეს კიდევ ერთხელ საქართველოს მოქალაქეები აპირებენ მასშტაბური საპროტესტო აქციის გამართვას. ამ პროცესში ჩართულია თავად სალომე ზურაბიშვილიც, მან სოციალურ ქსელში ვიდეო მიმართვა გაავრცელა და თქვა, რომ მოქალაქეებმა 25 თებერვალს კიდევ ერთხელ უნდა უთხრან უარი საბჭოთა ოკუპაციას, ახალ ოკუპაციას და რუსულ რეჟიმს. და შესაბამისად საორგანიზაციო საკითხებზე, ამ დღის მნიშვნელობაზე დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა მან არასამთავრობო ორგანიზაციებთან. გარდა ამისა, საუბრო თემა იყო არსებული კრიზისი, ის ფინანსური ტერორი, რომელსაც უწყობს აქციის მონაწილეებს ქართული ოცნება და როგორც ცნობილია, ამ შეხვედრაზე ასევე ისაუბრეს მიუნხენის კონფერენციაზე, რომელსაც ესწრებოდა სალომე ზურაბიშვილი და მეხუთე პრეზიდენტმა მესამე სექტორს გააცნო დასავლეთში არსებული განწყობები. საუბრეთ იმ ადამიანის უფლებების სისტემურ პრობლემებზე, რასაც ვაწყდებით, რას აკეთებს სექტორი, რა გამოწვევებია, როგორ შეიძლება ეს თქვათ სისტემურ რეპრესიებს გაუმკლავდეს სამოქალაქო საზოგადოება. გავცვალეთ ესე ვთქვათ ინფორმაციები და რა თქმა უნდა ვისაუბრეთ მომავალ აქციებზეც, მათ შორის 25 თებერვალს დაგეგმილ მასშტაბურ აქციაზე და გაფიცვაზე. ერთ-ერთი თემა იყო მიუნხენში ვიზიტი და განხორციელებული შეხვედრები და შეხვედრების დროს მიღწეული თქვა სხვადასხვა შეთანხმებები თუ გადაწყვეტილებები და ერთ-ერთი ეს თემა იყო საგარეო პოლიტიკაზე საუბარი და მეორე, რა თქმა უნდა, ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, რა უნდა იყოს მომავლის გეგმები, ასევე მიმდინარე დაკავებები და დაჯერიმებები ადამიანების, რომლებიც რა თქმა უნდა ძალიან დიდი ფინანსური ტვირთი არის საქართველოს მოქალაქეებისთვის. მნიშვნელოვანია, რომ ის ინარჩუნებს რეგულარული კომუნიკაციის და კონსულტაციების სფეროს. მან ერთის მხრივ გაგვიზიარა მიუნხენის კონფერენციის შედეგები, ის შეხვედრების შინაარსი, რომელიც მათ ჰქონდათ ადგილზე და ამავდროულად ჩვენი მხრიდან გაუზიარეთ პროტესტთან დაკავშირებით მიმდინარე პროცესები და ის საჭიროებები, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების წინაშე დგას. ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ კიდევ ერთი აუდიენცია სალომე ზურაბიშვილის სამუშაო ოფისში. ის ამ წუთებში უკვე სტუდენტებს ხვდება, აქტივისტებს, აქტიურ ადამიანებს, ვინც ყოველდღიურად არიან ჩართული წინააღმდეგობრივ ბრძოლაში და ბუნებრივია უწყვეტი პროტესტი მათ შორის არის სასაუბრო თემა და სალომე ზურაბიშვილი ისმენს აქტივისტების და სტუდენტების პოზიციას, თუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს პროტესტი და ვინ როგორ უნდა ჩაერთოს ამ პროცესში. სტუდენტებმა შეხვედრის დაწყებამდეც გაგვიზიარეს პოზიცია, რომ ამ პროცესში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სალომე ზურაბიშვილს, რომელსაც საზოგადოების დიდი ნაწილი ლეგიტიმურ პრეზიდენტად მიიჩნევს და მიიჩნევს ლეგიტიმურ წარმომადგენლად მათი პოზიციისა და შესაბამისად მათ მოსწონთ, რომ სალომე ზურაბიშვილმა ამჯერად არათუ მხარი დაუჭირა ამ პროტესტს, არამედ ვიდეო მიმართვა გაავრცელა და თავად გამოვიდა მოკლედ ამ ასპარეზში. შესაბამისად დღეს სტუდენტები სალომე ზურაბიშვილთან ისაუბრებენ, თუ როგორ შეიძლება ამ პროცესის გაგრძელება. მართალია ყველა დღე არის პროტესტისა და ეს პროცესი უკვე 86 დღეა უწყვეტად მიმდინარეობს, თუმცა არსებობს თარიღები, როცა საზოგადოება მეტად მობილიზებულია და ასეთია 25 თებერვალი საბჭოთა ოკუპაციის დღე, როცა მოქალაქეები ისევ გეგმავენ მასშტაბური საპროტესტო აქციის გამართვას, რომელსაც სტუდენტები მათ შორის განსაკუთრებით უჭერენ მხარს და დღეს პოზიციების გასაზიარებლად მოვიდნენ სალომე ზურაბიშვილთან. დღეს მე მისთვის სათქმელი მაქვს, რომ გავაჟღერო ჩვენი ემიგრანტების სათქმელი, რომლებიც ჩვენთან ერთად ჩაუხრელად იბრძვიან იმისთვის, რომ დავიმსახუროთ ჩვენ და გავხდეთ ევროპის თანამეგობრობის წევრები. სალომე ზურაბიშვილისგან ჩვენ ვისმენთ მის მოსაზრებებს და ჩვენი თხოვნა იყო, რომ უფრო მეტად ჩართულიყო პროცესებში, იმიტომ რომ ჩვენ თვლით, რომ სალომე ზურაბიშვილი არის ახლა ერთადერთი ის ინსტიტუცია, რომლის გარშემოდაც შეიძლება გაერთიანდნენ ადამიანები. ლევანდელ შეხვედრაზეც სავარაუდოდ იქნება საუბარი ისევ ამ აქციის დეტალებზე, თუმცა ჩვენ კიდევ სხვა ბევრი გვაქვს სალაპარაკო იმაზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს ერთიანობას. დიდი ალბათობით მეტი მობილიზაციისთვის, მეტი კოორდინაციისთვის და უფრო დიდი მუხტისთვის გვიბარებს, რომ რაღაცა
მნიშვნელოვანი უნდა გაგვაცნოს და დაგვისახოს რაღაცა გეგმა, რაც გამოგვიყვას ამ დიქტატურიდან და დღევანდელი შეხვედრის ძირითადი თემა არის 25 თებერვლის აქცია, სადაც ეს უნდა იყოს ერთ-ერთი დიდი აქცია, რომელიც მოიცავს თავის მხრივ ბიზნესის გაფიცვასაც, შემდეგ 6 მაისს, რომელიც ერთდროულად ერთდება გმირთა მოედანზე. ეს შეხვედრა ჯერჯერობით არ დასრულებულა. სალომე ზურაბიშვილი მის სამუშაო ოფისში მართავს კონსულტაციებს სხვადასხვა ჯგუფთან. უკვე დიდი ხანია ის საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან საუბრობს ამ წინააღმდეგობრივ ბრძოლაზე, რომელსაც ბუნებრივია ის მისი პოზიციონირებით მხარს უჭერს და ასევე ფიქრობს, რომ ეს უწყვეტი ბრძოლა ქართული ოცნების წინააღმდეგ ახალი არჩევნების დასანიშნად და დაკავებულების გასათავისუფლებლად უნდა გაგრძელდეს. მან დღეს გაავრცელა ვიდეო მიმართვა. ასე ხდება იშვიათად, როცა სალომე ზურაბიშვილი თავად მოუწოდებს მოქალაქეებს კონკრეტულ დღეს გამოვიდნენ ქუჩაში და ასე მოხდა ახლა 25 თებერვალს საბჭოთა ოკუპაციის დღეს ის ავრცელებს ვიდეო მიმართვას, რომ მოქალაქეებმა უარი უთხრან ახალ ოკუპაციას და რუსულ რეჟიმს. ეს მისი სიტყვებია. 25 თებერვალს საპროტესტო აქციის გარდა დაგეგმილია საყოველთაო გაფიცვა 4 საათზე, სადაც საჯარო მოხელეები, სხვადასხვა კერძო ბიზნესის წარმომადგენლები გაიფიცებიან, ისინი გამართავენ მსვლელობას და ტრადიციულ ადგილას რუსთაველის გამზირზე შეიკრიბებიან უკვე დღის მეორე ნახევარში.